ეთერში ახალი ექვსზე და კიდევ ერთხელ როგორი ალაფანყურის სპეცოპერაციისას დაჭრილების მდგომარეობა სადარდებო ბრიფინგი გამართა ხუდუშაურის კლინიკაში ჯანმრთელობის დაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილის ინფორმაციით. ხუდუშაურის კლინიკაში ხუთი დაჭრილი მკურნალობს, დანარჩენები კი გადანაწილებული არიან თბილისის სხვადასხვა კლინიკებში. Operations შედეგად ხუთი სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომელი არის დაჭრილი სამწუხაროდ სამი ჩვენი მებრძოლი დაიღუპა და მე მინდა მიუსამძიმრო მათ ოჯახებს მათ თითოეულ ჩვენთაგანისგან მთელი საზოგადოებისგან განსაკუთრებული დაფასება ეკუთვნით რაც შეეხება ხუთ დაჭრილს ისინი სხვადასხვა კლინიკებშია გადაყვანილი და უტარდება შესაბამისი მკურნალობა აქ ხუდუშაურის კლინიკაში ერთი ჯარისკაცია მოთავსებული რომელიც სიცოცხლის საფრთხე არ ეკუთვნება და მე პერსონალი თავად მოგახსენებთ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას ერთი ჯარისკაცი რომელსაც შემოსვლის დროს აღენიშნებოდა ქვედა კიდურის კერძო წვივის მიდამოს ღია ტრამული დაზიანება გაუკეთა შესაბამისი გამოკვლევები და საჭირო გახდა მისი ოპერაციული მკურნალობა ჩაუტარდა ოპერაცია ამ მომენტისთვის მის სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება იმყოფება ქირურგის ტრავმატოლოგის შესაბამისად და ნეიროქირურგის კონსულტაციის და დაკვირვების ქვეშ